რიგით მეორე შავი ზღვის ჯაზ ფესტივალი ბათუმის ბულვარში კოლონადებთან ფესტივალი დღეს ღია ცისქვეშ მოძრავა ბენდმა მენინ ბრასმა გახსნა. საღამოსი კონცერტები კლუბ თეით 5-ში გადაინაცვლებს, სადაც მაყურებლის წინაშე ქართული ჯგუფები გამოვლენ. ფესტივალი 22 ივლისამდე გაგრძელდება და მის ფარგლებში კონცერტებს ჯონ სტოფოლდი, ლარი დრეჰემი, ჯო გოლდარეცო და მსოფლიო დონის სხვა მრავალი მუსიკოსი გამართავს. შავი ზღვის წლევანდელ ჯაზ ფესტივალს ბრაზილიური მუსიკის ჰანდები სერჟიო მენდესი დახურავს. Წლევანდელი ფესტივალი, ისე როგორც ჩარშანშანსან წინდელი, განსაკუთრებულია იმით, რომ ძალიან განსხვავებული საფესტივალო პროგრამა არის, ძალიან მრავალფეროვანი, განსხვავებული მუსიკალური სტილები, ერთმანეთისგან განსხვავებული ჯგუფები დაწყებული საკმაოდ სერიოზული ჯაზით, დამთავრებული დიდი დისკოთეკით, რომელსაც მაგალითად Black Eyed Peas-ის ერთ-ერთი სოლისტი დაბო გამართავს. აქ ფანკი არის, ლატინო არის, ბრაზილიური ჰანგებს გაიგებთ. ამიტომ მე ვფიქრობ, ნებისმიერი ადამიანი თავისი პირადი მუსიკალური პრეფერენციების და მიუხედავად თავისთვის იპოვის რაღაცა საინტერესო.